İstəyici kartun kulturisa da xanunis propagandis. Kartu da ebra esmata şoruz mekorobiz gamtın sevi sakneşi. Suyisatüs gazeta alia sakartolos da. Redakciya da cüldov da sakartolos umarlı sakartos prezidumis sabatio sigaliz. Sledeći kartun i kulturu zahvalnoj s propagandis, kartu da je brej falta šor s megorov iz gandis, jer sak maši satis, sa kartu da su umali sa čos prezidom i sada te šegeli, da ću gode. Jako, hanani se golani. Ორი ერის, ძმობის, მეგობრობის და უთეთანავშრომლობის დაგროვების საქმეს.
მე შემიძლია გითხრათ და ესე იგი თან დაგიდასტუროთ რომ ისრაელის სახელმწიფოს არსებობის 52 წლის განმავლობაში ისრაელის სახელმწიფო ყოველთვის მიირთოდა იქეთკენ რომ ქონოდა ახლო და მჭიდრო კავშირი საქართველოსთან. უფრო მეტიც მე შემიძლია გითხრათ რომ ისრაელი ხალხი, ებრაელი ხალხი და თუმცა დავუმატებთ ქართველ ებრაელები რა თქმა უნდა ყოველთვის არიან და იყვნენ მოხარულები იმისა რომ მჭიდრო კავშირი იყოს ჩვენ ორ ქვეყანას შორის. კიდევ ერთ წინადადებას დავწერდი ხოლმე თქვენ ისე ვარქვით რომ უკანასკნელ პერიოდში მომხდარი მოვლენების თან გამომდინარე ჩვენი ხალხი, ჩვენი საზოგადოება და ჩვენი სახელმწიფო ყოველთვის იდგა საქართველოს გვერდით და იმედია რომ ასევე გააგრძელებს თანათხოვნას გავიზიარებთ ერთმანეთთან ერთმანეთის ჭირსა და ლხინს ჩვენი ორ ხალხს, ჩვენ ორ ერს, საერთო ისტორია აქვს თითქმის და მარტო საქართველოს ჩვენი ცხოვრების პერიოდი გავაიღოთ 2600 წელი საკმაოდ დიდი პერიოდია იმისთვის, რომ ახლა აღარ გქონდეს დასამტკიცებელი, რომ ჩვენი ორი ერი ფაქტურად არის ერთად შეზრდილი ერი და ასევე გავაგრძელებთ მეგობრობას და ძმობას ალბათ დამატებით 2600 წლის განმავლობაში. Şöyle bakın. დავუმატებდი რომ ეს არ იყო მარტო ჩემი შრომა, პირადი შრომა ან ჩემი მეუღლისა და ოჯახისა, არამედ მთელი ჩვენი მეგობრებისა, რედაქციის კოლექტივისა და კიდევ ბევრი სხვა აქტივისტისა, რომელთა დამსახურებაც არის იმაში, რომ აი დღეს ჩვენი ეს სული აღნიშნა საქართველოს უმაღლეს საბჭოს პრეზიდიუმმა. მე რა თქმა უნდა ვთვლი, რომ ეს უმაღლესი ჯილდო ჩვენ გვავალდებულებს, რომ გაცილებით უფრო მეტად გავაფართოვოთ კიდე ეს კავშირები და ურთიერთობა ამ ორ სახელმწიფოს შორის. სტიმულს მოგცემს, რა თქმა უნდა, რომ კიდე უფრო გავაფართოვოთ შრომა ამ საკითხში და დავაკავშიროთ ჩვენი ორი ქვეყანა ეკონომიურად, პოლიტიკურად, საზოგადოებრივად ერთიმეორეს, ვინაიდან ჩვენი ორი ხალხების ისტორია, 2600 წლიანი ისტორია, გვაძლევს ამის საფუძველს, სამართლიან საფუძველს, რომ ეს ორი ერი გარკვეულად ერთი წარსულის მქონე ერია და ალბათ ვაძლევს იმის საფუძველსაც, რომ მომავალშიც ერთად ვიქნებით ჭირშიც და ხინშიც. და ეს თანაძმობა, თანაერთობა და თანამეგობრობა ჩვენი და თანამშრომლობა გარკვეულად იქნება